საამშვიდობის თუ ჩემი გესმით კარგად შეიძლება პლუსი დასვით კომენტარებში. გეთილდა პატიოსალი. ესე იგი, ხმა ისმის და შეგვიძლია ვილაპარაკოთ. შეგვიძლია ვილაპარაკოთ იმაზე თუ როგორ გავხდეთ უფრო ორგანიზებულები. თემა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი და ძალიან ხშირად მას ასე ვთქვათ ცოტა შეცდომით აღიქვამენ, რომ ეს ორგანიზებულობა ეს არის ინსტრუმენტი, ეს არის თვითმიზანი. როდესაც ორგანიზებულობა გადაიქცევა თვითმიზნად, იქ იწყება პრობლემები, როგორც წესი ადამიანის ცხოვრებაში. შესაბამისად, სანამ ასე ვთქვათ, გავაგრძელებთ ორგანიზებულობაზე საუბარს, გთხოვთ ეს ლაივი გადააზიაროთ თქვენს ჯგუფებში, მეგობრებში, იმისთვის რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა შეიტყოს იმ ინსტრუმენტების შესახებ, რომელიც გვაძლევს საშუალებას ძალიან მძლავრი პოზიტიური ზემოქმედება მოახდინოთ ჩვენ ცხოვრებაში. შესაბამისად, არის რამდენიმე მარტივი პარამეტრი, რომელიც გვაძლევს საშუალებას გავაკეთოთ დასკვნები ჩვენი ორგანიზებულობის შესახებ. პირველი პარამეტრი ეს არის ჩვენი შედეგიანობა. შესაბამისად, 0-დან 10-მდე რომ შევაფასოთ ჩვენი ცხოვრების შედეგიანობა, ანუ რამდენად აღწევთ დასახულ მიზნებს, ხო? 10 პრინციპში ყველა მიზანს ვაღწევ, რასაც ვისახავ. 0 საერთოდ ერთ მიზანს ვერ ვაღწევ, ხო? ეს ერთი. მეორე შემადგენელი ნაწილი, მეორე პარამეტრი ორგანიზებულობის, ეს არის სიმსუბუქე. რამდენად მსუბუქად გავამდის ამბავი, ხო? შეიძლება შედეგიანი ვარ, მაგრამ იმხელა ენერგიას ვხარჯავ, იმხელა დრო მიაქვს ამას ყველაფერს, იმხელა რესურსი მიაქვს, რა ისეთი შთაბეჭდილებაა, რომ აქვია დაასჯილი ვარ რაღაცისთვის, ასე ვთქვათ, და საკმაოდ დიდი დანახარჯების გაკეთება მიწევს ამისთვის, ხო? და თუ შეიძლება კომენტარებში ეს ორი ციფრი რომ დავწეროთ. 53 ადამიანი გვიყურებს ეხლა და გთხოვთ შეძლებს დაგვარად დაწეროთ ორი ციფრი. პირველი ციფრი 0-დან 10-მდე რამდენად შედეგიანი ხარ, მეორე ციფრი რამდენად იოლად, მსუბუქად, ლაღად გამოგდით ეს შედეგიანობა. აბა ვნახოთ რა ვარიანტებს დავწერთ. ორი ციფრია მნიშვნელოვანი, ორივე, ასე ვთქვათ. შედეგიანობაც და სიმსუბუქე, რომელთაც ვაღწევ ამას ყველაფერს. იმიტომ რომ ეს ორი პარამეტრი რეალურად არის თქვენი ორგანიზებულობის შედეგი. თუ სწორად გაქვთ ორგანიზებული აზროვნება და შესაბამისად ცხოვრება, მაშინ ორივე პარამეტრი იქნება საკმაოდ მაღალი. 8 ან უფრო მაღლა, ხო? იმ შემთხვევაში თუ ასე ვთქვათ, გაქვთ კიდევ დამატებითი ორგანიზებულობისთვის მარაგი, ხო? ანუ ფლად ორგანიზებული არ ხართ მარტივად. იმ შემთხვევაში ასე ვთქვათ, ეს მაჩვენებელი იქნება უფრო დაბალი და რაც არის საინტერესო, საერთოდ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. დროში ასწრებთ რაღაცებს, არ ასწრებთ, გრაფიკებს ხაზავთ, დილიდან საქმეებს გეგმავთ, საღამოდან გეგმავთ, ყურებზე დგახართ. საერთოდ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ამას, იმიტომ რომ ყოველი ადამიანის
შინაგანი სამყარო, ყოველი ადამიანის ნერვული სისტემის ფუნქციონირება, ცხოვრების პირობები და კონტექსტი არის იმდენ მრავალფეროვანი, რომ ასე ვთქვათ, ორგანიზებულობა არის ამ ყველა ფაქტორის გათვალისწინების შედეგი. მეცაც გეტყვით, ყველა ამ ფაქტორის გათვალისწინება ცნობიერად ხანდახან რთულია. ამიტომ მეტწილად ჩვენს ორგანიზებულობას, ჩვენი ორგანიზებულობის საქმეში, აზროვნების და შემდეგ ჩვენი ცხოვრების ჩართულია უფრო ჩვენი ქვეცნობიერი. შესაბამისად, დავიმახსოვროთ ერთი მარტივი რამ, რაც უფრო ეფექტურად არის ორგანიზებული ჩვენი აზროვნება, რაც უფრო ეფექტურად არის მართული ჩვენს მიერ ჩვენი შინაგანი სამყარო, მით უფრო ეფექტურად მართავთ, ასე ვთქვათ, ჩვენს გარშემო, ჩვენს ცხოვრებას, ჩვენს ბედს და მით უფრო და ორი პარამეტრი, ასე ვთქვათ, რომელიც აი ამას ზუსტად გვიჩვენებს, ეს არის შედეგიანობა და სიმსუბუქე. თუ მაგ მხოლოდ შედეგიანობა და სიმსუბუქეში მოვიკოჭრებ, ხო, ნუ შეიძლება დავავადდეთ ცოტა ხანში ელემენტარულად, ან შეიძლება გაცლებით ნაკლებს მივახციო, ვიდრე შეიძლებოდა, ხო, თუ ეს ყველაფერი ისეთი დიდი ძალის დანახარჯით მიდის, შესაბამისად აღდგენაც დაგჭირდება უფრო მეტი. შეიძლება რომელმა დაგიფაროთ, შეიძლება ისეც მოხდეს, რომ მაგ ფინანსურ შედეგიანობაზე თუ საუბრობთ, რასაც იშოვე, მე ექიმებში დახარჯა. ჯანმრთელობის აღდგენაში და ასე შემდეგ. შესაბამისად, აი ორივე პარამეტრი გვიჩვენებს, რამდენად კარგად გვაქვს ორგანიზებული აზროვნება. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანი პარამეტრი, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ ასეთი ორგანიზებულობა, ვთქვათ, მოვახდინოთ, რომ ჩვენი აზროვნების ორგანიზებულობა იყოს საკმაოდ მაღალ დონეზე, ეს არის დროის აღქმა. როგორ აღვიქვათ დროს? მოდით წარმოვიდგინოთ, ასე ვთქვათ, აი თქვენთვის რა არის დრო, როგორ აღწერდით ამას, ხო? მდინარე აწრფია, რკალია, კიდე რაღაცა. და აი ეხლა როდესაც ამაზე ფიქრობთ, მე გთხოვთ, რომ ლოგიკურ დასკვნებს შეეშვათ და უბრალოდ აი ჩემთვის დრო რას გავს და ნახეთ აი რა სურათი, რა ხატი ამოტივტივდება გონებაში და აი ეს დააკომენტარეთ თუ შეიძლება. ან ჩემთვის დრო გავს აი ამ რაღაცას. და რა არის თქვენთვის დრო, ძალიან საინტერესო. დინება მდინარე წვე, უსასრულო ჰორიზონტი, მზე, ქარი, ცხოვრება, გზა, წვიმა, მიზანი, გათენება. საინტერესო. თუ შეგიმჩნევიათ ოდესმე, რომ აზრებს, იდეებს, რომლებიც თავში მოგდის, აღვიქვათ თავის შიგნით არა, გარეთ. მაგალითად დაფიქრდით ადამიანზე, რომელიც გესიმპათიურებათ. და როდესაც ფიქრობთ ამ ადამიანზე, მიაქციეთ ყურადღება, მისი გამოსახულება, მისი სახე მაგალითად, ხო? სად ტივდება, სივრცეში რომ იყოს სადღაც განლაგებული, სად იქნება, როგორც კი ფიქრობ ამ ადამიანზე, ხო, სად ჩნდება სურათი შენს წინ, მარჯვნივ, მარცხნივ, უკან, ზემოთ, ქვემოთ, დააკვირდით და დააკომენტარეთ შეიძლება.
სად არის სივრცეში განლაგებული ადამიანის სურათი, აი თვითონ ის აზრის გამოსახულება, როდესაც ფიქრობთ ადამიანზე, ვის მიმართაც გაქვთ სიმპათია. ახლა შეიძლება დააკვირდეთ რა დისტანციაზეა განლაგებული თქვენგან. აი რამდენად შორს არის ცხვირიდან. და ესეც დავწეროთ. 9 მეტრი, 1 მეტრი, მეტრანახევარი, 5 მეტრი, 10 მეტრი, რამდენი? ახლა შეიძლება დააკვირდეთ ზომა, ხო? თვითონ გამოსახულების ზომა, რომელსაც ხედავთ, რომ აი ამ ადამიანს როგორც წარმოიდგენთ ახლა, ეს გამოსახულება არის ნატურალურ ზომაში, ანუ იგივე პროპორციაში ხედავთ, როგორც რეალურ ცხოვრებაში, თუ არის უფრო დაპატარავებული პროპორციებში, უფრო პატარა გამოსახულებას ხედავთ, ამ პირიქით გადიდებულია, ხო? აი რომელია? ახლა დააკვირდით თუ შეიძლება ამ ადამიანის გამოსახულება ფერადია თუ შავთეთრი. და ესეც დააკომენტარეთ. შეიძლება ფერებში წარმოიდგინოთ, შეიძლება შავთეთრად წარმოიდგინოთ. სხვადასხვანაირად ხდება ხოლმე. შეიძლება ფერთა პალიტრა იყოს გრილი, ცოტა ცივიც კი. შეიძლება პირიქით თბილი. დააკვირდით ძალიან საინტერესოა, ხო? აი ზოგიერთს ფერადად წარმოგიდგებათ ადამიანი, ვის მიმართაც გაქვთ სიმპათია, ვიღაცას შავთეთრად, მაგრამ ეს ადამიანი თქვენთვის სიმპათიურია, ხო? ეს იმას მიუთითებს, რომ სტანდარტები არ არსებობს. ერთი ადამიანისთვის ფერადი აღიქმება პოზიტიურად ამ შემთხვევაში, მეორე ადამიანისთვის შავთეთრი აღიქმება პოზიტიურად. ამიტომ ვიკვლევთ ამ შემთხვევაში ჩვენს ინდივიდუალურ თავისებურებებს. ახლა დააკვირდით, ამ ადამიანის გამოსახულება სტატიკურია, ანუ ფოტოსურათივით არის, თუ ცოცხალი გამოსახულება ახამხამებს, სუნთქავს, ამბობს რაღაცას. ეთილი. ვიღაცა ხედავს მოძრავ გამოსახულებას, ვიღაცა გაშიშებულს. ახლა შეიძლება დააკვირდით, ხმა თუ აქვს ამ გამოსახულებას. აი შეიძლება მუნჯი ფილმი ან მუნჯი სურათი, ხო? შეიძლება ხმა გესმით იმ ადამიანის. ხმა თუ ისმის მოკლედ. ეს გაინტერესებს? ეხლა დააკვირდით ასევე სიმკვეთრეს და სიკაშკაშეს. რამდენად მკვეთრია გამოსახულება? 1. და მეორე, რამდენად განათებულია, ხო? აი მისი სიკაშკაშე ბუნებრივია, ისეთივე განათებულს ხედავთ, როგორც რეალობაში, ბუნებაში, ან შეიძლება უფრო კაშკაშა, ან შეიძლება უფრო მოგუშული ფერები.
კეთილი. ახლა მოდი დავფიქრდეთ ადამიანზე, რომელიც ნაკლებად გესიმპათიურებათ. ეხლა თლა გულს ავირევთ ისე ნელთბილად. დაფიქრდით იმ ადამიანზე, ვინც შეიძლება ანტიპათიასაც კი იწვევდეს, ხო? არ მიგაჩნიათ მაინდა-მაინც სიმპათიურ არსებად. და მასზე რო ფიქრობთ, მიაქციეთ ყურადღება, სად არის განლაგებული სივრცეში. შეადარეთ. როგორ განსხვავდება განლაგება, ხო? მაგალითად, ადამიანი, რომელიც მომწონს, მას პირდაპირ ხედავ მის გამოსახულებას. ადამიანი, რომელიც არ მომწონს, ეს გამოსახულება სად არის? ასე ვთქვათ, ადგილმდებარეობა და დისტანცია. სავარაუდოდ სხვანაირად იქნება. აქ იქნება სხვაობა. ასევე დააგვერდით ზომას. ზომებში თუ არის ამ ორ შორის განსხვავება. ახლა შეადარეთ ფერები, ფერთა პალიტრა. იმ ადამიანის გამოსახულება, რომელიც მაინდა-მაინც ვერ არიწევთ თქვენში დიდ სითბოს. ფერადია შავ-თეთრია, ფერთა პალიტრა როგორია. შეადარეთ იმას, იმ გამოსახულებას, რომელზეც არის ადამიანი, რომელიც მოგწონს, ხო? ეს ორი რაღაც. ახლა მიაქციეთ ყურადღება ადამიანი, რომელიც ანტიპათიას იწვევს თქვენში, ხო? მისი გამოსახულება სტატიკურია, ფოტოსურათივით არის თუ მუდრავი. ახლა მიაქციეთ ყურადღება, ასე ვთქვათ, შევადაროთ სიმკვეთრე და ზიგაშკაში. და აქაც შევადაროთ, აბა გახმოვანებული თუა გამოსახულება. ანუ მას შემდეგ, რაც ვისწავლეთ განსხვავებების დაჭერა, რომ თურმე შეიძლება ჩვენი გონება სხვადასხვა პარამეტრებში აღიქვავდეს სიმპათიას და ანტიპათიას. ეხლა მოდი გამოვიკვლიოთ დროს როგორ აღიქვავთ. და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი მივაქციოთ ყურადღება იმას, სივრცეში სად დავინახავთ იმ გამოსახულებებს, რომლებზეც მე ვისაუბრებ. მოდი ავიღოთ რაღაცა ძალიან ისეთი ტრივიალური, არაემოციური მოქმედება, მაგალითად, კბილების ხეხვა. ხო? და გაიხსენეთ, როგორ იხეხავდით კბილებს, დაფიქრდით იმაზე, როგორ იხეხავდით კბილებს 5 წლის წინ. და ამაზე რომ ფიქრობთ, სურათი იმისა, თუ კბილებს როგორ იხეხავთ, ხო, სად არის სივრცეში განლაგებული. წინ არის მარჯვნივარი, მარცხნივარი, უკან არის, ზემოთ არის, ქვემოთ არის, კიდევ სადღაც. ეს სურათი სად არის? როგორ ვიხეხავ კბილებს 5 წლის წინ. ზუსტად დააფიქსირეთ, ეს სივრცეში სად არის განლაგებული. კოორდინატორებს. და გააჩერთ, ჩამოკიდეთ, მან სადაც არის, გააჩერეთ.
ახლა მოდი დავფიქრდეთ როგორ იხეხავდით კბილებს ერთი წლის წინ. და მიაქციეთ ყურადღება, აი ეს სურათი სად არის განლაგებული? აი 5 წლის წინ ვიცით სად არის, ეხლა 1 წლის წინ. ახლა დაფიქრდით იმაზე, როგორ იხეხავდით კბილებს 1 თვის წინ. და ის სივრცეში სად არის ეს სურათი განლაგებული. და ახლა მოდი სამივეზე დავფიქრდეთ, ხო? აი 5 წლის წინ, 1 წლის წინ, 1 თვის წინ. აი სამივე ერთად რო წარმოვიდგინოთ, სად არის ეს სურათები განლაგებული. ერთდროულად რო წარმოვიდგინოთ, რა. ახლა დაფიქრდით იმაზე, დღეს როგორ გაიხეხეთ კბილები, ნუ იმედია. შემდეგ მოდი გავაკეთოთ ისეთი რაღაც. შეაერთეთ ეს სურათები ისეთი წარმოსახვითი ხაზით. წამოიყვანეთ ხაზი სურათიდან მაგალითად 5 წლის წინ, წამოიყვანეთ სურათისკენ რომელიც არის 1 წლის წინ და შემდეგ წამოიყვანეთ სურათისკენ რომელიც არის 1 თვის წინ და შემდეგ დღემდე მოიყვანეთ. რომ მიხვდეთ როგორია წარსულის ტრაექტორია, ხო? ვთქვათ, ვიღაცისთვის შეიძლება წინიდან აქეთ მოდის, ვიღაცისთვის ასეა, ვიღაცისთვის უკანიდან მოდის წარსული და ამ შემდეგ. წარსულის ტრაექტორია შეაერთეთ ხაზით. და წარმოიდგინეთ, რომ აი ეს გამოვლილი ცხოვრების დროის ხაზი არის რაღაცა ფერის. ახლა მოდი დავფიქრდეთ, წარმოვიდგინოთ, როგორ გაიხეხავთ კბილებს ერთ თვეში. და დააკვირდით, ამაზე როცა ფიქრობთ, ანუ როგორ ვიხეხავ კბილებს ერთ თვეში, ხო? აი ეს სურათი სად არის სივრცეში განლაგებული. ასევე დავაფიქსიროთ მისი სივრცობრივი განლაგება, სად არის. ახლა დაფიქრდით, როგორ გაიხეხავთ კბილებს ერთ წელიწადში. მომავალში. და ესეც დააფიქსირეთ, სად არის სურათი. ახლა დაფიქრდით იმაზე, თუ როგორ გაიხეხავთ კბილებს 5 წელიწადში. და აქაც მიაქციეთ ყურადღება, სად არის სივრცეში განლაგებული ეს სურათი. ახლა მოდი შევაერთოთ ეს სურათებით, ხო, აი დღევანდელობიდან 10 წერტილიდან წავიყვანოთ ხაზი მომავალში სურათთან ერთ თვეში, შემდეგ 1 წელიწადში, შემდეგ 5 წელიწადში. და წარმოვიდგინეთ, რომ აი მომავლის ხაზიც რაღაცა ფერის არის, ანუ წარსული ერთი ფერის იყო, მომავალი ხაზი მეორე ფერისაა. ისე რომ ორივე ფერი მოგწონდეთ, სავარაუდოდ. და ეხლა მიაქციეთ ყურადღება, როგორია თქვენი დროის ტრაექტორია. არიან ადამიანები, ვისთვისაც დრო მოდის ესე, აი ესე წინიდან მოდის მათკენ წარსული,
აი კარი აწყო, შემდეგ მიდის მომავალში. არიან ადამიანები, ვისაც ესე უკნიდან მოვიდა წარსული, გამოიარა მათში, წავიდა მომავალში. არიან ადამიანები, ვინც აი ესე აღიქვავს დროს, ასე ვთქვათ, რომელიც არის ესე მათ წინ გაშლილი. არიან ადამიანები, ვისაც აი ეს წარსული წინა აქვს და მომავალი უკან. ეს ემართებათ იმ ადამიანებს, ვისაც გონიათ, რომ წარსულში უფრო მეტი კარგი იყო და ქვეცნობიერად მათი მიზნები წარსულშია, რაც არის დეპრესიის და ნევროზის საკუთარი თავისთვის დეპრესიის შექმნის უებარი რეცეპტი, რომ სულ წარსულში იყურებოდა. ახლა მოდი ცოტა ვავარჯიშოთ twin-ი, მანამდე იგივეს ვაკეთებდით, მაგრამ კიდე უფრო შორს წავიდეთ, ხო ამაში? მოდი რა გავაკეთოთ, ცით აიღეთ თქვენი დროის ხაზი. სხვა შორის შეიძლება ტრაექტორია გაქვთ, აი ესე ძალიან აკლაკნილი ერთმანეთში და როგორც წესი ასეთი ადამიანებისთვის ცოტა რთულია ხოლმე დაგეგმარება და ასე შემდეგ. გამოიტანეთ თქვენი დროის ხაზი, აი ასე ხედავდეთ, ხო, მაგალითად წარსულიდან მომავალში, ან აქედან იქით, ან იქიდან აქეთ, როგორც გაგიხარდებათ. წარმოვიდგინეთ თუ თქვენ წინ არის გაშლილი, ცოტა შორს გაწიეთ ისე, რომ ხედავდეთ თქვენი ცხოვრების 10 წელიწადს, ანუ 5 წლის წინიდან დღემდე და დღეიდან 5 წელიწადში. როდესაც ჩვენს დროს ასე აღვიქვათ გვერდიდან, ხო? ემოციები კლებულობს და უფრო კარგად მუშაობს ჩვენი, ასე ვთქვათ, კოგნიტიური ინტელექტი, ანუ ვულგარულად რო ვთქვათ, ლოგიკური აზროვნება. და ახლა აი ამ ხაზზე წარმოიდგინეთ, აი 10 წერტილში დაინახეთ სურათი, აი მე დღეს, ხო? გვილების ხეხვის სურათი არა, უბრალოდ აი მე დღეს, როგორი ვარ დღეს, მაგალითად. სურათი, რომელიც ასახავს თქვენი ცხოვრების დონეს და ხარისხს დღეისათვის. აი რომ დაინახოთ ეს გვერდიდან, დაინახოთ საკუთარი თავი. როგორი ვარ დღეს? შემდეგ, შეხედეთ წარსულის ნაწილს და გაიხსენეთ, აი 5 წელიწადში სად იყავით, როგორი იყავით, ასე ვთქვათ. 5 წლის, აი მე 5 წლის წინ მაგალითად. ახაც დავინახოთ ესეთი სურათი, ხო? ორი სურათი, მე 5 წლის წინ, ეს ერთი წარსულში და მეორე მე აგერ აწყვაში. და ახლა აი ამ ორ სურათს რო უყურებთ, გაიაზრეთ უბრალოდ რა გადაწყვეტილებებით, მოქმედებებით შექმენით თქვენი დღევანდელი ცხოვრების ხარისხი, მიუხედავად იმისა, მოგწონთ თუ არ მოგწონთ. თუ არ მოგწონთ, დაფიქრდით. რა არ უნდა გაგეკეთებინათ და გააკეთეთ, ან პირიქით, უნდა გაგეკეთებინათ და არ გააკეთეთ. გაანალიზეთ, ასე ვთქვათ, რა გზა გამოიარეთ აი ამ 5 წელიწადში. ის შედეგები, რომელიც გააქვთ დღეს, ხო? აი იმ დონის შედეგები, რა დონის შედეგებიც გააქვთ. როგორ შექმნით? რამ იმოქმედა ამაზე? რა გახდა ამ შედეგების მიღწევის ძირითადი განსაზღვრელი ფაქტორი? როგორ გამოგივიდათ? იმიტომ რომ, როდესაც ამას ესე გვერდიდან ხედავ, ხო, აი ამ გამოვლილ გზას მონაკვეთს 5 წლის განმავლობაში და ეს დრო გამოტანილი აი ესე. ძალიან მარტივი ხდება მიზეზ შედეგობრივი კავშირების დანახვა და მეტნაკლებად რეალურად აფასებ, ასე ვთქვათ, იმას თუ რა ხდება. ამ შემთხვევაში წარსულს. ახლა გავაკეთოთ ცოტა სხვა რამე. შეხედეთ მომავლის ნაწილში თქვენი დროის ხაზს, რომელიც ისევ წინ გქონდეთ, აი ესე გამოტანილი. და 5 წელიწადში წარმოვიდგინეთ საკუთარი თავი სასურველი ცხოვრების დონითა და ხარისხით.
ანუ როგორი მინდა ვიყო 5 წელიწადში. აი ეს ორი პარამეტრი აიღეთ, ხო? შედეგიანობა, სიმსუბუქე, რომ მაგალითად 5 წელიწადში ხედავთ, რომ შედეგიანობა 10-იანზე გაქვთ, სიმსუბუქეც 10-იანზე გაქვთ. ამ შემთხვევაში როგორ გამოიყურებით? ეს დიდი სურათები შექმნით, იმდენად შორს გაციეთ, ხაზი, აი, დიდ სურათებს ხედავთ. ყველაფერი ჩანდეს შეგნით კარგად. და ახლა როდესაც უყურებთ ამ დროის მონაკვეთს, ხო? აი მე დღეს და აი მე 5 წელიწადში. წარმოიდგინეთ, რომ მათ შუალედში ასევე სურათები, აი როგორც კომიქსებში არის ხოლმე, ხო, სურათები, რომელიც მიჩვენებს აი იმ ეტაპებს, იმ საფეხურებს, რომლებითაც მივედი საბოლოო ჯამში იმ ცხოვრების დონესა და ხარისხთან, რომლის შექმნაც მინდა. ანუ იმისათვის, რომ ჩვენი ცხოვრება სწორად რესურსულად გავაანალიზოთ, გამოვიტანოთ, ესე ვთქვათ, სასარგებლო დასკვნები ჩვენი წარსულიდან, მაგალითად, წარსული გამოცდილებიდან. და შემდეგ ჩვენი ცხოვრების შემდგომი განვითარება დავგეგმოთ ეფექტურად. ანუ ეფექტური დაგეგმა რას ქვია, ხო, რომ მიღწევადი ხდება ეს ყველა. აი ამ შემთხვევაში ძალიან სასარგებლოა წარმოვიდგინოთ დრო, როგორც ესეთი გაშლილი წრფე ჩვენს წინ. მიუხედავად იმისა, რა ორიგინალური ტრაექტორია ქონდა მანამდე. გამოიტანეთ გარეთ და შეხედეთ, გაშალეთ. იმდენად შორს გაციეთ და იმდენად გაშალეთ, რომ ასე თუ ყველაფერი ჩანდეს ნათლად და კარგად. ასევე რა მინდა გითხრათ, ძალიან ბევრ ადამიანს აქვს ესეთი შეგრძნება, რომ წლებთან ერთად დრო გავარდა წინ, გაიქცა. რატო? იმიტომ რომ აი ამ დროის ხაზზე სურათებს შორის მანძილი დაპატარავდა. მოდი გაშალეთ ეს სურათები რა. აი წლიდან წლამდე ეს დისტანცია გაშალეთ, რომ ვთქვათ უფრო თავისუფლად ისუნთქოთ. რომ მოვშალოთ ეს ილუზია, რომ დრო არის ძალიან ცოტა და ასე ვთქვათ არის ერთმანეთზე მიტყუβებული და დეფიციტური. აი გაშალეთ. მიაქციეთ ყურადღება, როდესაც წლიდან წლამდე, ან თვიდან თვეამდე თუნდაც, ხო? აი ამ დისტანციებს ზრდით, სხეული როგორ რეაგირებს ამაზე, ხო? და შეიძლება დააკომენტარეთ, აი როცა დისტანციებს ზრდით წლებს შორის, ასე მომავალში. როგორი შეგრძნება გაქვთ სხეულში? და ასევე შემიძლია გირჩიოთ ესეთი რაღაცა, თვითონ მომავალში დროის წრფე გაზარდეთ, ეს წაიყვანეთ შორს. და თქვენმა ქვეცნობიერმა იცოდეს, რომ დიდხანს აპირებთ ცხოვრებას. საბოლოო ჯამში აი დააყენეთ ისეთი დისტანცია, რომელიც არის თქვენთვის კომფორტულად აღსაქმელი. აი რაც მოგწონთ ისე დააყენეთ. აქ არ არის აქ სტანდარტები. ვიღაცას ფორი აქვს, ვიღაცას შეგრძნება აქვს, რომ რაღაცა შორი მანძილია და იღლება. კი ბატონო, შეამცირეთ. კრიტერიუმი ეს არის თქვენი სხეულის რეაქცია, რომელიც ამ რაღაცეებზე ჩნდება.
ახლა როდესაც მომავალში განალაგეთ, ხო, თქვენი ბიზნესის, ამოცანების, ასე ვთქვათ, გამოსახულებები, საერთოდ ნებისმიერი ბიზნესები, პროექტები, რასაც გეგმავთ ყველაფერი, ასე ვთქვათ, შეგიძლიათ გამოიტანოთ ეს დროის ხაზი ესე და ბუკვალურად ზედ დროის ხაზზე დაამაგროთ აი თქვენი ამოცანების სურათები. ყველაფერს, რასაც აღიქვავთ დროის ღერძზე, ქვეცნობიერისთვის აღიქმება ისე, როგორც აუცილებლად განსახორციელებელი ცხოვრებაში. შესაბამისად, აი დრო და დრო ძალიან სასარგებლოა 3 თვეში ერთხელ დაახლოებით. 9 წელიწადში ერთხელ მაინც. ნუ ერთ წელიწადში ზოგი საერთაშორისო ეს რაღაცა. წარმოიდგინეთ თქვენი დროის რფე აი ესე და დააკვირდით განსაკუთრებით მომავალს, ხო? არის კი თქვენი დროის ხაზზე განლაგებული ის ამოცანები, მიზნები, ღირებულებები, რის განხორციელებასაც აპირებთ, ეს ერთი. ხომ არ არის დროის ღერძზე, მომავლის ნაწილში ასევე მიკრული რაღაცა უსიამოვნო სურათები, ხო? რომელიც შეიძლება უბრალოდ იყოს იმ საინფორმაციო ნაგვის შემოდინების შედეგი, რაც დღეს გვაქვს ყველა უთოდან რაღაცა ნეგატივი მოდის, ხო? ყველა ტელევიზორიდან, რადიო, ტელეფონ, ყველაფრიდან მოდის ქართულ ბოდიში გამოთქმაზე. ხო და აი ეს ჩამოხსენით თქვენი დროის ხაზიდან ეს ნეგატიური რაღაცები. რატო? ერთი იმიტომ, რომ თქვენმა ქვეცნობიერმა ეს თქვენს მიზნად არ აღიქვას და მარტივად რო ვთქვათ, არ გაგიჩალიჩოთ ერთ ჩვენიერ დღეს. ეს ერთი. და მეორე, იმ შემთხვევაში თუ ქვეცნობიერი აღიქვავს მომავლის ხაზზე, აი ძალიან ბევრ ნეგატიურ სურათს, მას ეჩვენება, რომ მომავალი საშინელია და შენს ენერგიულობას ბლოკავს. ანუ ოპტიმიზმს კარგავ, ენერგიას კარგავ, თითქოს აზრს ვერ ვხედავ, რატო ვიარო წინ, ხო? იქ თუ ესეც საშინელებები ვხდები. შესაბამისად, დაახლოებით 3 თვეში ერთხელ ჩაატარეთ გენერალური დალაგება თქვენი მომავლის, ჩამოხსენით ამ დროის ხაზიდან, ბუკვალურად, აი წარმოიდგინეთ, ჩამოხსენით და რაღაც არქივში ჩააბარეთ. ნეგატიური მოვლენების სურათები და დარწმუნდით, რომ ზედ არის განლაგებული თქვენი მიზნები, თქვენი სურვილები, თქვენი პროექტები, იმართულებები, ღირებულებები და ამ შემდეგ. თან დაფიქრდით ცხოვრების ყველა სფეროზე, ხო? ეხლა პირველი ეტაპი იყო სწორი დაგეგმარება. შემდეგ რას აკეთებ? ეხლა აიღეთ და დროის ხაზი შემოიტანეთ და ესე საკუთარ თავში ისე, რომ წარსულიდან თქვენი გამოვლით მიდიოდეს მომავალში. წარმოიდგინეთ, აქედან შემოვიდა, თავიდან და აი აქედან წავიდა მომავალში. აი მთელი თქვენი მიზნებით, სურვილებით, პერსპექტივის შეგრძნებით, ხო აი ესე წარმოიდგინეთ, წინ წავიდა. იმიტომ რომ, როდესაც დროს აღიქვავთ ისე თითქოს ჩვენში გამოდის, ხო მაშინ ემოციები, შეგრძნებები, ენერგია, ყველაფერი აქტიურდება. თითქოს ამ დროის მდინარეში ვარ. გრძნობები აქტიურდება. ესე თუ ანალიზი აქტიურდება, ხო? ესე როდესაც გამოივლის ჩემში, ამ შემთხვევაში ენერგია მიჩნდება იმისთვის, რომ ამ გზით ვიარო. და ახლა მოდი გავაკეთოთ ერთი ფოკუსი. დროის ღერძი, რომელიც ეს შემოდის, ხო? თავში, მოდი ჩახსენით რა, რომ თქვენს თავსა და წარსულს შორის იყოს ერთი 10-15 სანტიმეტრი თავისუფალი სივრცე. იმისთვის, რომ წარსული ავტომატურად არ მოქმედებდეს და არ განაპირობებდეს თქვენს აზრებს, გადაწყვეტილებებს, რეაქციებს და საერთოდ ცხოვრების დინებას. რომ წარსული სცენარები არ მეორდებოდეს მანიაკალური დაჟინებულობით. ასე ვთქვათ, გაციეთ ცოტა შორს. იმისთვის, რომ თქვენი ამჟამინდელი გადაწყვეტილებებით და მოქმედებებით ქმნიდეთ თქვენს პერსპექტივას, თქვენს მომავალს. და დარწმუნდით, რომ ასე ვთქვათ, დროის ხაზი მომავალში, რომელიც მიდის, იწყება აი აქ, აი თვალებთან, აი აქედან გავუშვით.
და მიაქციეთ ყურადღება, ეხლა როდესაც უყურებთ მომავალს, როგორ გრძნობთ თავს? მარტივია იმისთვის, რომ დავგეგმოთ, გეგმავთ და ვაანალიზებთ აი ესე. როდესაც დროის ღერც ასე ვთქვათ, ჩვენს წინ ხედავთ აი ესე გაშლის, რომელიც არსულიდან მომავალში მიდის, ხო? დროის დიდი სივრცეები რო ჩაეტიროს ასე ვთქვათ. მას შემდეგ, რაც ეს ყველაფერი დავგეგმეთ, აი 3 თვეში ერთხელ უბრალოდ სადმე მოინიშნეთ იმაში კალენდარში, რომ რაღაცა გაგახსენოთ, რომ შევხედოთ ჩვენ დროს გვერდიდან და ასე ვთქვათ, დავწმუნდე, რომ ჩემი დროის ხაზი არის თავისუფალი ნაგვისგან და რომ ასე ვთქვათ, მასზე ჩემი მიზნები არის ჩალაგებული ჰარმონიულად. ეს ერთი. აი დავგეგმეთ, დავალაგეთ ეს ყველაფერი, მერე შემოგვაქვს აქეთ, ასე ვთქვათ, გავაცოცხლეთ მთელი ეს სიტუაცია და ამას აღიქვავს ქვეცნობიერი, როგორც ბრძანებას სამოქმედოდ. და სხვა შორის ეს ღერძი შეიძლება მაინც არ არის აუცილებელი, რომ ვიწროებში გაშალოთ ფართო ზონაც. აი ესეც ერთ. თუ შეამჩნიეთ სხვა შორის ის ცვლილებები, რომლებიც თქვენში მოხდა, სანამ ამ რაღაცებს აკეთებდით. რა შეიცვალა? ეხლა როგორ აღიქვათ პერსპექტივას, ცხოვრებას, საკუთარ უნარიანობას, ყველაფერი ამის განხორციელების. საქმე იმაშია, რომ ეს არის მუშაობა იმასთან, თუ როგორ აღიქვავს თქვენს ცხოვრებას, მის სცენარს დროში გაწევილად თქვენი ქვეცნობიერი. ეს არის საკუთარ ცხოვრებაში მოვლენათა რიგის დაპროგრამების გზა. შესაბამისად, ძალიან მძლავრი ინსტრუმენტია იმისთვის, რომ შეძლოთ თქვენ ცხოვრების შეცვლა უკეთესობისკენ. რაღაცა მომენტებში, ხო, სხვა შორის კიდე გირჩევთ რას? აი 3 თვეში რო გააკეთებთ ამ რაღაცებს, თან სადმე ჩაწერეთ, რეები დაგეგმეთ. იმიტომ რომ ხანდახან როგორ არის ხოლმე, იცით, რომ ზუსტად აი რასაც გეგმავდი, პრინციპში ყველაფერი მიღწეულია, მაგრამ არ გახსოვს რეები დაგეგმე და მერე რო იპოვი შემთხვევით ფურცლის ნაგლეჯს 10 წლის წინ რო წერდი ზეთ მიზნებს, ხო, სადღაც ციგნის გარდაში. მერე ძალიან რო გაგიკვირდება, რომ თურმე ყველაფერი შესრულებულია, რასაც გეგმავდი. იმისთვის, რომ უბრალოდ თავდაჯერებულობა გაიზარდოს ამ რაღაცეების გამოყენებაში. აი ესეთი ამბები, ეს არის საყვარელი ნეიროლინგვისტური პროგრამირების ერთ-ერთი ძალიან მძლავრი, ეფექტური მოდელი. შევახსენებთ 23 მაისს ვიწყებთ შეუზღუდავი მიღწევების მარათონს, სადაც n რაოდენობით მინდა გადმოგცეთ აი ესეთი ტიპის ტექნიკები, ტექნოლოგიები, რომლებიც მოგცემთ საშუალებას წარსულისგან გათავისუფლდეთ ერთხელ და სამუდამოდ ნეგატიური წარსულიდან, ასე ვთქვათ. მეორე, სწორად ჩამოაყალიბოთ თქვენი ღირებულებები, მიზნები და საერთოდ მომავლის პროგრამის ოპტიმიზაცია მოახდინოთ. მესამე, გაზარდოთ საკომუნიკაციო უნარები, თავდაჯერებულობა, ასე ვთქვათ, როგორც ინდივიდუალურ ურთიერთობებში, ისე საჯარო გამოსვლების დროს.
და ითვისოთ საკუთარი ხასიათის რედაქტირების შეცვლის ძალიან მარტივი ხერხები, რომელიც მოგცემთ საშუალებას ისეთი ტემპით განვითარდეთ, რომ გარშემოყოფები, კაიხანს ვერ დაგეწევიან მარტივად. ამისთვის, ამ გვერდის პირადში უნდა მოგწეროთ და თქვათ, რომ გსურთ შეუზღუდავი მიღწევების მარათონში მონაწილეობა, პროგრამა და ყველა პირობა მოცემულია ბმულში, რომელიც არის ამ ვიდეოს აღწერაში, ასევე კომენტარებში ჩავამატებთ. რამე შეკითხვები თუ გაქვთ, ისმენთ. საჭირო დროის ღერძის გამოყენებით ძალიან ბევრი რაღაცის შეიძლება კიდე. იწერებით და პასუხი არ არის, შეიძლება იმდენი რაოდენობით არის, რომ უბრალოდ იკარგება ხოლმე. არ ვიცი, Facebook-ს რა ჭირს, ანდახან თავის დამოუკიდებელი ცხოვრებით ცხოვრობს, ამიტომ კიდე ერთხელ მოგწერეთ, გვიჯიგეთ და აუცილებლად გიპასუხებთ. ჩემთან დაკონტაქტებას, რაც შეეხება კონსულტაციაზე ჩაწერის ამბავში, პირადში უნდა მომწეროთ ამ page-ს. სამწუხაროდ ბევრი დრო არ მაქვს ერთ-ერთზე სამუშაოდ. პრაქტიკულად აღამჩება და იქ კვირაში მაქვს რამდენიმე საათი დარჩენილი მაგისთვის. მარათონი გრძელდება 3 კვირა. 21 მეცაინეობა გვაქვს. აქედან 4 ცოცხალია და ჩემი ჩანაწერში. პლუს ჩემთან უგუკავშირი სპეციალურ ჩატში. ფობიების დაძლევაზე თუ გექნებათ ლაივი? შეიძლება, პრინციპში აფერტული არ არის მაგაში. 15 წუთში ხდება ფობიის მოხსნა. უფრო ადრამატიზირებენ ხოლმე მაგ საკითხს, ვიდრე რეალურად არის რაღაც სირთულე მაგაში. დასაშვრის მარათონში გვექნება ტექნიკა, რომელიც საშუალებას გაძლევთ მოიხსნათ ფობია, შფოთი და მისნაირები. როცა იცი რატო და როგორ შეცვალო, მაგრამ წრეზე გატარებს რატომ? იმიტომ რომ რეალურად არ იცი. რეალური მიზეზი რო იცოდე, გამოსავალთაც ნახავდი მაგ წრიდან. ჩვენზე მოქმედებს ის რის არსებობასაც საკუთარ ფსიქიკაში როგორც წესი ვერ ვაცნობიერებთ, რომ ეს საერთოდ ზის და რაღაცას ჩამჯდარია, ასე თქო, ჩასაფრებაში და ყველაზე საინტერესო მომენტებში მაიძულებს, რომ მივიღო არასწორი გაწყვეტილება. ჩემს 22 წლიან პრაქტიკაში შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან ხშირად მოდი ადამიანს ამბობენ, რომ მიზეზიც ვიცი ყველაფერის, მაგრამ ირკვევს აბსოლუტურად დიამეტრალურად სხვა რაღაცაა. რეალური მიზეზი. ამიტომ სავარაუდოდ ვერ აცნობიერებთ რეალურ მექანიზმს, რომელიც ქმნის ამ წრეზე სირბილის ეფექტს. მარათონში როგორ ჩაერთოთ? პირადში მომწერეთ ამ გვერდს. როგორ მივხვდეთ რა გვინდა სინამდვილეში? ამისთვის საკუთარი თავის გაცნობაზე ეს პრინციპი. სამ ვერ მიხვდები ვინ ხარ, როგორი ხარ, ხო? რთულია იმის აღქმა, თუ რა მინდა. კლუბის წევრები მიიღებენ მარათონის ჩანაწერს, თუ მარათონში მონაწილეობენ, კი და თუ არა, უბრალოდ კლუბში ვერა. რომ ვიღვიძებ, თითოეულ მაგ დაკრუნჩხული და ნევროზის ბრალია, ექიმს უნდა მიმართოთ ამ შემთხვევაში და გამოკვლევა ჩაიტაროთ.
საშინელი შიშები მაქვს, როგორ მოვიხსნა ეს შიშები, აღარ შემეძლი, გააჩნია რისი გეშინიათ, როგორ გეშინიათ და რა ხდება თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება შიშები არის ობიექტური, იმიტომ რომ არსებობს რაღაცა საფრთხე, შეიძლება რეალურად საფრთხე ოდესღაც არსებობდა, მაგრამ ეხლა აღარ არსებობს. შესაძლებელია თქვენ ცხოვრებაში არც არსებობდა არასდროს ესეთი საშინელი სიტუაციები, უბრალოდ მიიღეთ ვიკარული ტრავმა, ეგრეთ წოდებული. ნეგატიური ამბების, ხშირი ყურებით, კითხვით, ამაზე საუბრით, ლიმბიური სისტემის ტრავმირება მოხდა twin-ის და გჭირდებათ ფსიქოთერაპია. შიში, ხო იყო დრო, როდესაც ეს შიში არ არსებობდა, სადღაც გაჩნდა, ხო? მოდი ესე გავაკეთოთ მათთვის, ვისაც მაგალითად მარათონში მონაწილეობა გსურთ, მოგწერეთ და პასუხი ვერ მიიღეთ. აი ამ ჩატში 3-7-იანი ჩაწერეთ კომენტარებში და გვეცვენება რომ გიპოვით მოკლედ. მარათონის შეგვაძლებინებს გაიგოთ ვინ ხართ? კი ბატონო. მარათონი ისე გაკეთებული, რომ ერთხელ და სამუდამოდ მოატერიალოს თქვენი ცხოვრება დაცლებით უფრო სახარბიელ და საინტერესო მიმართულებით. მაისის ბოლოსათვის პირადი კონსულტაცია თუ შეიძლება გაგებაშია, რომ ჩემ ასისტენტს აქვს, ჩემი გრაფიკები, რამდენად არის სავსე არის, მე თავის მოსაფხანი დრო აღარ მრჩება ხოლმე. საბედნიეროდ არ ვიცი, მაგრამ მე რამეს ვაკეთებ, რომ ვეღარ მრჩება დრო. ბათუმში ვის მიმართოთ ფსიქოთერაპევტს, ზურაბ ქარჩავას მიწერეთ, მეგობრებში მყავს, მას კითხეთ. ან თუ ხართ აქ ვინმე ბათუმიდან, გაეცეთ ადამიანს პასუხი. როგორ დავაგვირდეთ საკუთარ თავს და გავიცნოთ უკეთ. ამისათვის არსებობს სპეციალური მეთოდები, ტექნიკები, რომელიც ამას შესაძლებელს ხდის საკმაოდ მარტივად. მაგალითად ერთ-ერთი მომენტი არის, როგორი ხართ ხოლმე, როდესაც ხართ კომფორტულად და ვერავინ გხედავთ, ხო? ან როდესაც ხართ აბსოლუტურად თქვენთვის კომფორტულ სიტუაციაში. ესეთ სიტუაციებში როგორ ადამიანად გზნობთ თავს, სავარაუდოდ ეს არის ერთ-ერთი გზა, რომ აღმოაჩინოთ საკუთარ თავი სინამდვილეში. კეთილი და პატიოსანი. გავიმეორებ, ვისაც მარათონში მონაწილეობა გსურთ, ასე თქვა და რაღაცა მიზეზების გამო, მაგალითად პასუხი მოგწერეთ და პასუხი ვერ მიიღეთ, ხო? შეგიძლიათ აი ამ ვიდეოს ქვეშ კომენტარებში 3-7-იანი ჩაწეროთ უბრალოდ და გვეცვენება რომ ჩვენ თო მოგწერთ. Так, მარათონში მინდა ჩაბმა, მაგრამ დრო როგორ შევათანხმო სამსახურთან ერთად არ ვიცი. თუ გააქვთ დღეში 9 საათი მაინც თუ შეგიძლიათ გამონახოთ. 9 საათიდან 45 წუთამდე სადღაც. ჩანაწერები არის და დღეღამის ნებისმიერ მონაკვეთში შეგიძლიათ გააკეთოთ. კეთილი. რამე შეკითხვები თუ გვაქვს კიდე ამ თემასთან დაკავშირებით? ხო და გამინდა გითხრათ, როდესაც აი ამ დროის ღერძების გამოყენებას დაიწყებთ ასე, დასაგეგმად, წინ გაშალეთ და სამოქმედოდ საკუთარ თავში გამოტარეთ.
შეამჩნევთ, რომ აი აბსოლუტურად ყველაფერს ასწრებთ. თან ძალიან კომფორტულად. გახსოვთ დასაწყისში რა შევაფასეთ, პირველი შედეგი ნება და ასე ვთქვათ სიმსუბუქე. აი ეს ორი კომპონენტი გაიზრდება. და ისე რომ აი ამისთვის რაღაცა დიდი შტანგის აწევა არ გახდება საჭირო. პანიკური შეტევების სრულად განკურნება შესაძლებელია? კი ბატონო, შესაძლებელია. ნევროლოგთან თუ ბრძანდებოდით და გითხრათ, რომ ფსიქოთერაპია გჭირდებათ, მიმართეთ ფსიქოთერაპევტს. თუ ვერ ნახეთ ბათუმში ვერავინ, მე მომწერეთ პირადში და ონლაინ მუშაობ კლიანტ. საბამისად შეგვიძლია ონლაინ ჩავატარო ფსიქოთერაპია. შემდეგ მარათონი როდის იქნება? არ ვიცი. ან შემოდგომაზე, ან იქითა წელს. სხვა რაღაცების, სხვა პროექტების გაკეთება მეტ. კეთილი. დღევანდელი თემა ამოვწურეთ. შესაბამისად, გამოიყენეთ ეს ინსტრუმენტები, გაუზიარეთ ეს ვიდეო სხვებს, რომ მათაც შეძლონ ამ ინსტრუმენტების გამოყენება, თავიანთ ცხოვრება შეცვალონ უკეთესობისკენ, რაც მეტი ადეკვატური ადამიანი იქნება ჩვენს გარშემო, მით უფრო კაი. კიდევ ერთი მომენტი. როდესაც დროზე ვსაუბრობ და გრძელვადიან დაგეგმარებაზე. ძალიან ხშირად ადამიანები მეუბნებიან ხოლმე, როგორ წარმოვიდგინო საკუთარი თავი შორს მომავალში, რა ვიცით რა მოხდება მომავალში. თუ აქამდე ვერ შეამჩნიეთ და არ გაგჩენიათ ეს აზრი, ესე ვთქვათ, გრძელვადიანი მომავალი, ეს არის იმ ადამიანების მიზანთა ერთობლიობა, რომლებიც ძალიან შორს იხელებიან წინ. Sebamsat, რაც უფრო შორს გეგმავთ საკუთარ ცხოვრებას, მით უფრო დიდია იმის ალბათობა, რომ რასაც გეგმავთ, გამოგივათ. აი, ჩემ ცხოვრების მანძილზე მე ერთი მთავარი პრეტენზია მქონდა საქართველოს აბსოლუტურად ყველა ადმინისტრაციას. აი, 90 წლიდან დღემდე. ვერც ერთმა ვერ ჩამოაყალიბა ჩემთვის, ხო? მარტივად გასაგები, სად ჯანდაბაში მივდივართ, ხო? რას ვაშენებთ? როგორ ვაპირებთ ცხოვრებას 10 წელიწადში, 20 წელიწადში, 30 წელიწადში, 50 წელიწადში, 100 წელიწადში, ხო? საერთოდ საქართველოს როგორც პროექტი, დიდი, სტრატეგიული, უზარმაზარი, ხო, როგორ აპირებს განვითარებას. და გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ესეთი გრძელვადიანი წარმოდგენები არ გვაქვს, ჩვენ ვიქნებით იძულებული ვიცხოვროთ იმ ყოფიერების ფორმებში, რომლებიც დაგეგმილია როგორც მინიმუმ ჩვენი მეზობლების მიერ, ან ჩვენი ასე ვთქვათ რეგიონული მოთამაშეების მიერ. და ეს იდიოტური აზრი, რომ ჩვენ ესეთი პატარა ქვეყანა და არაფერი არ შეგვიძლია, ხო? ეს რაღაცეები იწერება ზუსტად იმ კაბინეტებში, რომელსაც სურთ, რომ იდეაში საერთოდ არ არსებობს. ტერიტორია არსებობდეს, გრუზია რამე. ხო, ჩვენგან დარჩეს კალოშები მარტო. შესაბამისად, დაგეგმეთ გრძელვადიან 10 წლეულებით წინ, დაგეგმეთ. თუ მიზნები არა, ღირებულებებს ხო მაინც შეძლებთ რა, ღირებულებები მაინც რომ დახატოთ ასე ვთქვათ მომავლის ხაზზე. ანალოგიურად ახალგაზრდა თაობას, შვილებს და ასე შემდეგ. აი რაც მე ადამიანს გადავდებთ, აი ამ კაი გაგებით გრძელვადიანი დაგეგმარების ვირუსს, მით უფრო ბევრი გაჩნდება საქართველოში მომავალზე ორიენტირებული ადამიანი. იმიტომ რომ დღეს კატასტროფულად გვაკლია მომავალზე ორიენტირებული ადამიანები. და მომავალზე არა ხვალდაზე, არამედ 100 წლეულით წინ. მე ერთხელ შევესწარი საინტერესო ღონისძიებას ერთ-ერთ ევროპულ ქვეყანაში მიწვეული გახდით. ესე ვთქვათ, ჩემი ნეირო რაღაცეებით. ადამიანები სერიოზულად ჭობდნენ იმაზე, თუ როგორ აპირებს აი ეს ქვეყანა ცხოვრებას 100 წელიწადში.
სავარაუდოდ იარსებებს 100 წელიწადში და სავარაუდოდ საკმაოდ მაღალი კეთილდღეობის დონით. ჩვენ 100 წელიწადში კი არა, ორ კვირაში რა მოხდება? რას გეგმავთ, ის არ ვიცი. საუბარი არ არის იმაზე, რომ ვიღაცამ ჩუმათ იქ რაღაცა ფურცელზე აქ ქვეყნის განვითარების გეგმა. როდესაც აი ქუჩაში რომ გავაჩეროთ 100 ადამიანი და ვკითხოთ. საერთოდ არ მივდიოთ, რას ვაკეთებთ? როგორ საზოგადოებას ვაშენებთ, როგორ ქვეყანას ვაშენებთ და აშენებთ, ხო? მე ეჭვება, რომ 100 კაციდან საერთოდ ვინმემ გაქცეს ესეთი მარტივად გასაგები პასუხი. აქედან გამომდინარე, არ იცი ფული რაში დააბანდო, არ იცი რა უნარები განავითარო საკუთარ თავში, შვილს რა განათლება მიცე და კიდევ ბევრი რამე, ანუ სტრატეგიულად, ასე ვთქვათ, როგორც საზოგადოება, ვერ გეგმავთ. ხო და რო ვერ გეგმავთ, სხვის პიესებში ვიქნებით სულ ისა შანდლის მიმტანის როლში. სანამ არ გაგვიჩნდება მარადისობაში საქართველოს როგორც პროექტის არსებობის ამბიცია. შეგძანის უცნაურად ჟღერს, მაგრამ მაინც. სანამ არ წარმოვიდგენთ ამას როგორც მარადისობაში არსებულ მიზანთა ერთობლიობას. ჩვენი, როგორც მინიმუმ ქვეყნის არსებობას, ხო? მანამდე აფერი არ გვეჭღანება ნორმალური. სულ ვიქნებით გადარჩენის რეჟიმში, სულ ვიქნებით ვიღაცის ბუფეტი, მოკლედ. ამიტომ, ხოდი ინდივიდუალურ დონეზე მაინც, ასე ვთქვათ, უბრალოდ დაუსვათ ჩვენს ახლობლებს შეკითხვები. როგორ აპირებ, აი როგორ წარმოგიგენია შენი ცხოვრება, მაგალითად, რო იქნები 30 წლის, 40 წლის, 50 წლის, ხო? აი 70 წლის ასაკში რას აპირებ. ხო? იმ შემთხვევაშიც კი თუ ადამიანს მაშინვე არ აქვს ეს პასუხები, იქიდან გამომდინარე ჩვენი ტვინი დაუსრულებელ ამოცანებს ვერ იტანს ორგანულად. ეს შეკითხვა რომ დარჩება მას საერთოდ ჩამოკიდებული. მისი გონების რაღაცა ნაწილი დაიწყებს ამ მიმართულებით შემოქმედებით აზროვნებას. და ადრე თუ გვიან, რამდენიმე დღეში, კვირაში, შეიძლება თვეში, მას ჩამოუყალიბდება, ასე ვთქვათ, მომავლის, გრძელვადიანი მომავლის მეტნაკლებად გასაგები ხედვა. და ეს განაპირობებს იმას, რომ ამ ადამიანებს უფრო მეტი სწორი გადაწყვეტილების მიღების შანსი ექნებათ. ეს ერთი და მეორე არ იქნებიან, ასე ვთქვათ, სხვის საჭადრაკო პარტიაში პაიკების როლში, როგორც საზოგადოების შიგნით, ისე გარეთ. ამიტომ ძელვადიანი დაგეგმარება ჩვენ შემთხვევაში ეს არის უსაფრთხოების საკითხი და არა ფუფუნება. იმისთვის რომ ტენდენცია შეიქმნას, ასე ვთქვათ, ესეთი მენტალური, კაი გაგებით ვირუსული ტენდენცია, საქართველოში ამისთვის საკმარისია სადღაც 250 ადამიანი. რომ 250 ადამიანმა დაიწყოს ასე ფიქრი და ასე ვთქვათ, გადასდოს დაარჩენებს ეს ამბავი. აი საქართველოს ეს არის კრიტიკული ციფრი. ხო და ნუ აი 85-ნი აი ვართ აგერდა. თითო კაცს რო გადავდოთ უკვე კარგი. მოკლედ აი ესეთი ამბები. და წავიკითხოთ ბოლომდე კომენტარები. კეთილი, ხო, კიდევ ერთი მომენტია მნიშვნელოვანი, როდესაც გასავთ რა ვთქვით, როდესაც ხედავ, ხო, მაგალითად, თუ მინდა დავგეგმო 5 წლით წინ, თან წარმოვიდგენ 5 წლით ადრე რა ხდებოდა, ხო? თუ მინდა მაგალითად დავგეგმო 100 წლით წინ, ხო, აი 100 წლის წინ რა ხდებოდა, მარტივად. რისთვის ვაკეთებ ამას? იმისთვის, რომ თან გავიაზროთ, როგორ ვაპირებ აი ყოველივე ღირებულის, ფუნქციონალურის, ყოველივე სასარგებლოს, რაც არის წარსულიდან მოსული აქამდე და დღეს გვაქვს, ხო? აი როგორ ვაპირებ ამის თან წაღებას მომავალში.
ხოშველის ეს ძალიან მარტივ პრობლემას გადაწყვეტავს ჩვენი საზოგადოების, ხო? ნებისმიერი ხელისუფლების ცვლილება აჩენდა ადამიანთა ჯგუფს, რომელიც სამკვდრო სასიცოცხლოდ იყო დაპირისპირებული სხვა დანარჩენთან. შესაბამისად, დავიჟალეთ მარტივმამრავლებლად. როგორ წავიდეთ წინ, ისეთნაირად, ასე ვთქვათ, ეს მოხვევებს ვაკეთებს ეს ჩვენი გემი სახელწოდებით საქართველო. ნახევარი ხალხი არ ცვივდებოდეს იმაში, ზღვაში, ხო? აი, როგორ ვაკეთოთ ეს ზიგზაგები ისე, რომ ასე ვთქვათ, ყველამ გავცუროთ ამ მომავლის. ამაზე საუბარი. ცუდი ადამიანები როგორ ამოვიცნოთ, გათვლილად რომ გითხრის ძირს. ამ შემთხვევაში ბევრი მეთოდი არსებობს. ანალიზი, დაკვირვება ადამიანებზე, როგორც ცეთი მარტივი დააკვირდით წვრილმანებს ადამიანების ქცევაში. მსხვილმანებს ადამიანი როგორც წესი გეგმავს. წვრილმანებს დააკვირდით. ჩაის როგორ ასხა, საჭმელს როგორ ჭამს მაგიდასთან უზარმაზარი ინფორმაციის მომცემი. ასევე შეგიძლიათ ჩემს გვერდზე ნახოთ ვიდეოები, რომლებიც ფსიქოტიპებს ეხებოდა. ეპიდემიით შეხვიდეთ ვიდეოს განყოფილებაში 7 თუ 8 ფსიქოტიპია განხილული და ეს მოგცემ საშუალებას, რომ ადამიანები კარგად წაიკითხოთ. კონსულტაციასთან დაკავშირებით მოგწერეთ აი ამ პეიჯის პირადში. ჩემი ასისტენტი გვაგვარებს ხოლმე მაგ საკითხებს. სულ 250 და თუ ასე რთულია, რა ვიცი რა გითხრათ, აბა. შემიძლია გითხრათ ჩემი გამოცდილება. აი რამდენჯერაც ვცადე რაღაცა ისეთი კოლექტიური ხასიათის ტენდენციების შექმნა. რაღაცა მომენტში ვთქვათ, როდესაც შენ ცოტა ხნით თუ არ გაქვს დრო და ერთვე ცოტა ხანი გავალ და მე ისე დაგიბრუნდებით, ხო? აი როგორც კი გადიხარ, ყველა ჩერდება. ხო და თუ არ გინათ ეხა ძალით მომავალში ვერ წაგათრებთ ნესტოებით. იმისთვის რომ სხვისი აზროვნება შეცვალოთ, ორი რაღაცა გჭირდებათ. პირველი შეკითხვების სწორი დასმა, იმიტომ რომ შეკითხვა ატრიალებს აზროვნებას. და მე ამ შეკითხვებში დამარწმუნებელი ბრძანებების ჩადება, რომელიც ასევე განაპირობებს აზროვნების ცვლილებას არა მომენტალურად, დროთა განმავლობაში. გეთილი ხალხო. მინდა დაგემშვიდობოთ აქ, გისურვოთ მშვიდობიანი ღამე. ან თუ ღამე არ არის თქვენთან და დღეა და გისურვებთ მაშინ კარგ დღეს. ვისაც მარათონში მონაწილეობა გსურთ 3-7-იანი დაწერეთ აი ამ ჩატში. და თუ სხვანაირად თუ მაგალითად თუ მოგწერეთ და ხმა არ გაგეცთ, იმიტომ რომ ხანდახან ელემენტარულად იკარგება ხოლმე ეს ისინი მესიჯები. რაღაცნაირი სხვა გზა უნდა მოვიფიქროთ იმისთვის, რომ მარტივი გახდეს კომუნიკაცია. აბა, გემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე.